ხო ბიჭო, ჩემი ორეული ვიპოვე. არა, წეღა შევხდი ქუჩაში და არ ვიცი რა ვინ არის, ვაფშე არ ვიცი. აკურ ცხოვრობს, გავარკვიე უკვე და მე არ ვიცი, გავალ და შევხვდები, გავიკითხა ვინ არის, რა არის, ვაფშე საიდან არის. მე თვითონაც გამიკვირდა, კი არ ვიცი, არ ვიცი მართლა ვინ არის, საიდან, მაგრამ გავარკვევ საიდან არის. კარგი, დროებით. აი რა გარკვია, ხა მითხარია. ამერიკელია. ამერიკელია, ცოტა ხნითაა ჩამოსული. ეგ ჩემზე გითხრა რამე? ეგ ცოტა ძნელი საკითხია, არ ვიცი. არ ვიცი რა გავაკეთო, რა მოვიმოქმედო მართლა არ ვიცი. ეს ყველაფერი კარგად იქნება. წავიდეთ აბა, ნახოთ რა იქნება. აი